მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ჯეტია 5-ს გიორგისთან ერთად, ასევე ჩემ საბსკრაიბერებთან ერთად. ქართველები არიან, შეიკრიბნენ რამე, პი, ბამ. აბა წავიდა ეხლა ლომები. ნახე, აა ცოტა ეს დაბღვერილია ჩემი, რატო? აბა ესაც დავღერელია. ეს მერე ბანდიტია შეხედე. ბიჭები რაღაცებს წერენ ჩატში ეხლა. ხო, მოგესალმებით ბიჭებო ყველას, მოგესალმებით, ვიცი, აი ეხლა ვიდეოს უყურებთ ძმაო, არ აგწერთ, მაგრამ ვიდეოში გესალმებით ყველას. მე გენაცვალ. აბა წავიდა ეხლა ბიჭები. აბა წავიდა ეხლა. შეხე რამდენები არიან? იგუშ, ეს რა ექსტრემალური ყოლები და რამე. რა თქმა უნდა, ძმაო, ექსტრემალ. დაბრუნდა ექსტრემალური ყოლები. დაბრუნდა. ის უნდა გაგეკეთებინა ძმა. რა უნდა გამეკეთებინა ძმა მითხარი? ჩახებები და რამე და ვინმე რა. აუ, არ შეიძლება აქ ჩართვა ძმა. თორე ხო იცია რა. სახე ამეცალა შენ. პირველზე ვინ გაიჭრაო, გიო? პირველზე შენ ხარ? კი, აბა. პირველზე კი ხარ. აა, ნახე, წინა მაგარი რაღაცა გაეძრო. ცოტა ხრით ხარ პირველად. მოკლედ მეგობრებო, ქართველებიც. ქართველები შემოგვიერთდნენ, ვისაც ჯეტია გაქვთ, შემოდით ჩემი დავიგენაცვალოთ, გადავიღოთ. მოგიწევთ ყველას. აბა წავიდა. ეს გავა იგუშას გავასწარი. ჰოპ, ჰოპ, აი ეგ არის. ეგ არის. პირველი ხარ იგუშ? კი ძმა. აუ რა მაგარი ეპიკური გზა არის ძმა. მესამეზე. რო იცოდე შენ? პირველ ადგილზე ვინ არის? მე, გიო, რა შენ როგორ გეშლება ეგ ეხლა ეგეთი რაღაცები რა. ვაუ, არ გადაცდე, არ გადაცდე, არ გადაცდე, რატო? და ეგრე ხო დაგვეწევია. შვიდნი ვართ. აუ, მეოთხეზე. ის რას გამოედო? აუ, ზედმეტი მომეიდა მე. ჰოპ, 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 ჰოპ ნელა, ეგ არის. ფაქიზად. ავიღეთ ჩეკპოინტი, ნახე. აბა წავიდა ეხლა. აბა წავიდა. ვაიმე, ვაიმე, ვერაფერს ვეღარ ვხედავ. გადავედი, ლოლ. მეორე ცდაზე გადავედი. აღა მეორე პირველ ცდაზე გადავედი რა ძმაო. აუ, ჩემი მეორე ვარ, იდი. მეორე ხარ, მოდი ძმაო. მე და შენ შორის მაგარი ჩიბა უნდა აიწიოს ახლა, მოდი. აუ, რო გასწორდები მაშინ მერე მოდი. აი ეხლა წამოვედი რა. ეხლა წამოვედი, იცოდე, დაფრთხვი მანდი და იო, რა კრუგერი ააგე? ორიანი ძმა ეს ბოლო ავგებს იო. ორიანი რა პონტია, გაიკეთებინა ოთხიანი. ბიჭო, მე როცა T20-თ გამოვდივარ, გაიგე? პასტა იანად ვიგებ. ეხლა გამოვალ სხვა მანქანით, მერე გამოვალ კიდე სხვა მანქანით და ვნახოთ აბა. აჰა, მეორე კრუგზე მოვდივარ უკან. შანსები გექნება მერე უკვე გიო. მეორე კრუგზე მოვდივარ. გამარჯობათ ბიჭები, გამარჯობათ. გიგო. ხო ძმა? სად წახვედი? წინ ვარ შენგან შორს. კი. აი ვერ მოგიახლოვდებ. აუ, დამტვრევა კი არ შეიძლება, მომიახლოვდი და იყავი რა. კი, მაგრამ მაქსიმუმ ხელი გადმოყო ფანჯრიდან და თმებში წაგვწყვდე. მოდი აქ. ხელი შეგეხები ბიჭო, არ დამეწიო შეძბობას მიწაო. მოდი ათი რა ხელი შეგეხები იცოდე. ხელი შეგეხები თქო იცოდე. როგორ შემეხები? გაიგე? დამქრალი ხარ, როგორ შემეხები? არ გადაცდე, არ აღარ გადაცდე. საღოლი, იმენა ჩავჭიქით. მაგრამ ჩექპოინტი ავიღეთ. მალადეც, მალადეც. რა ბედია რა. რა ბედი მაქვს კი არა, მაგრამ ვიცი ძმაო. გაიგე? ვიცი არ არის. შეხედე, შეხედე, პი პამ, ეგრევე აიღო ჩექპოინტი პაპამ. ეგრევე სრაზუ არც დააყოვნა. ახლა მე შევალ ფინიშში. ოცა, ე, რა ფინიში? გადახვიდი? კი. აუ, ნახე რა. აბა ჰე ბიჭები, ძალიან ხათრი მაქვს, ძალიან სიყვარული გამაჩნია ყველაფერმა რა. ფინიშმა შევიდე, ბენზინი აღარ მეყოფა, ვერ დაგელოდებით. აბა რას ჩალიჩობენ ახლა? სასტავი? მართლა შევიდა, ნახე რა. სასტავი? გეო, რას ჩალიჩოს? რაღაც პატარა ის არის. იგო. ღარვეზები ახლა აქ, მოიცადე გიუ უნდა ვნახო მე. აი მე. აბა გიუ შაშვები ძმა. დამენახე ერთი რა ძმაო, დამენახე ერთი რა შვები, რას ჩალიჩობ. აა, გიო! აი შე შენ აუ მეორე კრუგში. რატო? აუ ამან ვაფშე დააბარგინგა შენ ძმობას ფიცავ ნერვები არ ამყოფნის. ვაგრძელებთ მეგობრებო, ეხლა ჩვენ და რა მანქანას იღებ ძმა? მე ავიღებ ზენტორნოს, შენ? მე ზენტორნო ავიღე ძმა. კი. აჰა. აბა წავიდა იქ. წავედით, წავედით. Ready ბიჭები ეხლა და go. აბა შეუბერეთ ეხლა. ვაიმე გიო, რა კაი კიკინა გაქვს. აი ძმა. ესე იგი, იქ გისმენ ძმაო. ეს გზა უკვე ვითამაშეთ, მაგრამ იქ უშა ისე გადავიდა, რომ რაღაც ლეგალური არ იყო და ხო რა, ძალიან ისეთ პონტში გადავედი რა. შეიძლება ეხლაც ეგეთი პონტი გამივარდეს და ასე რომ მაგრამ არა, უნდა გადავიდეთ ისე, როგორც საჭიროა. კი. ისე აი ისეთ პონტში გადავიდა, რომ არ იყო. არ იყო რა ისეთი პონტი რა. ასე რომ ახალიდან ვეცადეთ. ანუ ლუპინგიდან ავხტი და უცებ ჩექპოინტი ავიღე რა. ბოლომდე არ ვიყავი გასული და რა პონტი არის ეგრე რა. ლეგალურად. აი ესე არა. მომიცურდა ისე. დავაი. მომიცურდა. რატო? გიო. ფეხებში მეტები გადიივიდა. აი იცი იქ ჩემი რა. აუ, ამა ვაფშე აქ დააპარკინგა, ნახე. ეს ქალი აქ რას აკეთებს მე? გოგონი! გადავიწიეთ. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ბიჭო, უნდა გადავიდეთ იქუშ. ეს რა არის? თო ამაზე ძნელებზე გავსულობ. ბიჭო, აი ეგ რატო გაშავებულია იმენა შენ ძმობას ფიცავა რა. რა არის დაშავებული? ლუპინგი, ინდება თუ ვერავინ ვერ გადადის, ყველას ცურდება. მიდი, მიდი! აა, რა ვახარ გიო? გათმოყევი შენ იმენა. არ გამომყვე ეხლა იცოდე. მიდი, არ მოცურდი, არ მოცურდი. გამატარეთ ბიჭებო, გამატარეთ, გამატარეთ, გახვეწეთ, გამატარეთ. ვაიმე, ვაიმე, ეხლა თუ ავენთე. ეხლა აუ, რა ცუდად არის გაკეთებული, მაგრამ მაინც გავალ. მაგრამ აი მაინც უნდა გავალ. ეხლა გადავალ ძმა, სად ხარ? აქა ვარ, ლუპინგზე. მიდი. გთხოვ, არ მოცურდი. აი ეგ რატო ცურდები? რატო ცურდები აქ? აუ, კაი რა. სიჩქარე გაკეთება ეხლა, ე. დაი, დაი. ეხლა, ეხლა ან არასდროს, მიდი. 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 არა, ვერ ავიღე ბიჭო. გაცდი? ვაიმე, ვერ მივწვდი. ის ისწრაფს არა ხვდები? მიდი, გთხოვ. კაია, გავასწორეთ, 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 გავასწორეთ. მიდი, მიდი. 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 ჩვენია, ჩვენია. Yes! აიღე? ავიღე ძმაო. ავიღე. ფუფ. რა დაძაბული რბოლაა, ტო? ფუ, ჩემი. კიდევ კაი, მესამე ვარ, ბიჭო, გადავიდა სასტავი? მალადეცი. აა, აბა, ეგ არის. მიდი, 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 მიდი. აუ, შენ მეორე კრუგზე ხარ შენ ძმა? საღო. ან ჩამოუვარდი. აა, ერთს გზაში დავეწიე. ჩამოუვარდი სერიოზულად. ავიღოთ ჩექპოინტი და go. სადღა დადგა თო. ხე გაიჩინე ხო რაღაც. აი, აი, მეორეს ვეწევი გზაში. გზაში, გზაში. მესამე ვარ და შენს მერე ხო ერთია კიდე. და ვეწევი ძმაო, აი ეგ არის. ე, დამისიგნანა. მოუხვიო. ბიჭო! როგორი გადახდა? სად გამოვედი ვადაო? ეს ტროლის პონტი იქნება, მაგრამ ვცადოთ. აი ხო თქვი რა. ბიჭო, აი აქ ის რატო იჩითება ე? ხო თქვი ტროლის პონტი იქნება თქო. ხო თქვი არა. ვაიმე. აუ გაიწი ძმაო, გაიწი, ხო ხო და გაიწი. ვა, პირველი ხარ გიო? მეც მოვედი, მეც მოვედი ძმაო, მეც მოვედი და მომიცურდა აქვე. მიდი, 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 მიდი. აი ეხლა, აი ეხლა კი ვსიო. მოიცადე. აი ესე, აი ესე, აი ესე და go! ვაიმე ბიჭო. Go! სად ვერ ავიღე? ვაიმე რატო გამოვიდი მაგას რატო გამოვიდი? აბა დაიშალეთ ეხლა. ვერ ზუსტად შენი პარტია მივიდა. მიდი, ვაიმე, ჩემი. ვიწეწები ეხლა უკვე გიო. არ მოცურდი აქ. ვაიმე ჩემი. რატო? რატო ბღალატო? თხოვ. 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 ეხლა მაინც. ეხლა მაინც. ო, ვირა. ეხლა მაინც. ხო თუ ვერა? Yes! ო, ო. იასნია ძმაო, რა თქმა უნდა, ჩემთანა ვარ ჩემი. პირველი ხარ? მე კი. შენ? მე კი მეორე. მევიდე. სად ხარ ერთი დამენახე გვრიტო? მაინც ხო გადავეკეთ. ძალიან ცუდად იყო გაკეთებული, მაგრამ მაინც. დასაწყისი ქონდა ძალიან ცუდი გაკეთებული. გოგონი, გაიწიე რა, შენ კი კინას ფიცავ ეხლა, ნერვებს ნუ მიშლი რა, გაიწიე. აი რო. რა ვახარ ძმა? რა ვიცი, აბა არ დამახალ რა. არა, რა უნდა გაგასწრო რა. აუ, ერთი მომდევს უკან გამწარებული. მოდი ვირო. ერთი მომდევს უკან, ერთი მომდევს უკან, ერთი კიდე გადმოვიდაო. ბიჭო, აქ იმდენად არის ტროლის პონტი, კონტეინერი რო არის და არ გადახდი მანდ. არა. მანდ გადავხდი ცოტა. მეც გადავხდი, მე თავპირი დავილიწი ჩემ. მატორი გამძვრა ეგრევე. ამოვდივარ და უხოდ მიდივარ ისა ქვემოთ. ე? გადი იქით ბიჭო! გადი მომდევს სასტავი ბიჭო, რა შვები? ე, რა ვახარ ბრატ? შენ დამწევი აღარ ახარ, მაგრამ მაინც. ნახე და ბიჭო, ოიმე ჩემ. არა! ჩექპოინტი! მოუხვია? აქ ტროლის პონტი არის და მიდი! მიდი! არა და ხომ მითხარი მად არ მომდევს! მომდევს! სად ახარ გიო, მოდი! აი რას დამახე როგორ დამამტვრია? კაი. ოპა! პირველი! რა მანქანას იღებ გიო? მე ვიღებ ძმაო. მოდი ავიღებ ტეოც. მოიცადე ახლა მე გადავხედო ჩემ პიპიებს ერთი წამი, ერთი წამი. აბა წავიდა იგოში. ეს არ გვინდა, არც ეს არ გვინდა. მოდი აბა ეს მანქანა ვსინჯოთ ერთი რა მანქანა არის. თუ გაქაჩავს ერთი. აბა მე მზადა ვარ უკვე. მზად ხარ? კი ძმაო. წავედით მაშინ. აბა ჰე. აბა ჰე და აბა ჰო. აბა ვნახოთ. ორკრუგიანია ძმა. ორიანია? კი. ძალიან კარგი. აუ დამტვრევა არ შეგვიძლია ხო? ხი რა გიჟი ყავს, შეხედე. გუბინგები და რამებინია? კი, აბა, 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 აბა. პირველ პერსონაჟად არ განახვიდე იცოდე. არა ძმაო, კაი ახლა რა. ეხლა დავედი. პირველ პერსონაჟად არ განახვიდე. საღორ? რა მანქანით ხარ შენ? ავ ფერარს რო გავსდო. აა, სად მალე წააგე. ხო, ვითო? მოდი, მოდი, ერთი, მოდი, მოდი, ვნახოთ ერთი ლუპინგი. არ გაგასწრო, არ არის პრობლემა, ძმაო, თუ შეიძლება ბაზარი არ არის. პირველში ხარ? კი. სხვათა შორის მაგრად იდგამს ეს მანქანა, ე? აუ, ნახე რა, მაგარი რაღაც ის არტყელა. ვა, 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 აუ, ეს მაგარი ძნელი რაღაცა ჩანს, მე ვიცოდი რა. ვაიმე, სადო ჩამოვარდი აქ, რატო? რა, არაფერი. მე უკვე ავფეთქდიო. მაგრამ არა უშავს ჩემო მეგობრებო, ეხლა უკვე უცებ, პიმ-პამ, გადასულები ვართ. არა, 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 ვაიმე, კიდევ სად? არა და უკვე გასული ვიყავი პაჩტი. ვა, რა მაგარია. გახვედი? კი. შენ ტეოცით ხარ ბიჭო. ო, დააბრალა. დააბრალა ტეო, ბიჭო, დააბრალე პროფესიონალი. მეც გამოვედი ბიჭო, მეც გამოვედი, მეც გამოვედი და აქ კი უკვე ვეღარ გამოვედი ძმაო. აქ კი უკვე ვეღარ გამოვედი დიდი ბოდიშით, მაგრამ ვერ გამოვედი. ეს ბუგატით არის ბიჭო, წესი ესეც უნდა გადმოვიდეს. მოდი ბიჭო, მოდი ერთი რა შემიძლია. ხო მითხარი ბოლო წააგებდი რა. ხი რა, მე ძმაო სხვა მანქანითა ვარ. მრავალფეროვანს ხვდი ძმაო ყველაფერს მე. სხვათა შორის ესეც უნდა გადმოვიდეს. რა? ისაც უნდა გადმოვიდე სხვათა შორის. არა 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 შენი. არა და მაგრად იდგავს ეს, გიო, რატო იცინიხარ? არა და მაგრად იდგავს ესეც ბიჭო. აუ, ჯერ ხედე, ხო გეუბნები არა, ელეგანტურობის განსახიერებობა. ჯერ ხედე. არა შენი ნახე კი. რატო ბიჭო, რატო? რა ძმა, როგორ არის საქმე? არ დანებდეთ ბიჭები, ახე ის შევიდა უკვე ბიჭო. იდი რო. ჯერა შენი. მიდი ლომა, ეგ არის შენია. თითქმის შენია, მიდი ლომა, ეგ არის. ამის მანქანობა და ამის მიდი რო. მოიცა. მიდი ლომო, ეგ ჯერა. არა და ბიჭო, მაგრად იდგავს შენ ძმობას ფიცავარ. აა მაგრად იდგავს, მიდი. ნახე, აჰა, ნახე რა სუფთად გადავედი. კი, აბა მაგას თუ გადახვალ სუფთად, მიდი, ეგ არის შენია. ეგ გადავიდა, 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 გადავიდა. აბა რა, ბიჭო. ეხლა პროსტა ეს ისეთი პონტი იყო რა. წაგახალისე რა პირველი შეგიშვი რა. წავახალისე. გაიგე ხო ხვდებია რა ძმაო. მიდი რო. გაი. გიო. ეხლა რა გაგასწრებ. რომ მიღუტუნებ დაიცა. გიორგე. გიორგე. გიორგე ვერ დამყავს მანქანა ბიჭო. ეხლა ნახე ძმა. აი ეხლა ერთ წამი ძმა, ერთ წამი ეხლა ნახე რა ეპიკური გამოვა. ეხლა უყურე პროსტა. აბა. ეხლა უყურე. პირველივე ცდაზე ეხლა თუ არ გადავედი დამიღუტუნე ძმა. გაიგე? პირველივე ცდა არა, პირველივე ცდაზე უნდა გადავიდე ერთ წამი. მიდი აბა. პირველზე თუ არ გადახვედი. პირველივეზე უნდა გადავიდე ბიჭო, ეხლა ნახე. მიდი! მიდი გიშო! ეხლა დამიღუტუნე ძმა. დაიცე, დაიცე ბიჭო. დაიცე და მანგრევინე აქაური. დაი გიორგი ეხლა. კაი ეხლა რა. ეხლა თუ არ გადახვედი, ისე წყალი მაგასხა. არა, დაიცე. ბიჭო. მე რა, მე რა. დამიღუტუნე ბიჭო. დაიცა რა გიო რა. ნუ მიღუტუნე ძმობას გავიცე. ისმენებში ვარ. ერთ წამი რა კაცურად რა გიო. იცოდე, გადაგიკიდე. რა ისა. მიდი, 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 მიდი. მიდი, თუ არ დაგიყუტუნებ იცი. მიდი, მიღუტუნებ რო. ვსო, გადავედი, გადავედი, არა ბიჭო, გადავედი. და ახე ძმაო, რა ახე, რა ეპიკ, ახე, ჩემ რა ეპიკური გამოვიდა, შევედი. აბა ძმაო. რა გინდა? რა გინდა, რატომ არ ისვენებდი? რა გინდა, კაი გამოგვივიდა. მალადეც. ცოტა გაგიჭირდა, მაგრამ არა. აა, ვა, ვა, ამას ნახე რა მანქანა ყავს ბიჭო და რა რატო ვერ გადადის? სამწუხაროდ DNF ბიჭები. რა ვქნათ? მაგრამ ჩემო მეგობრებო, დღეს მე თვითონ დაგემშვიდობოთ. ძალიან ბევრი იტყოდა რბოლებს, ასე რომ ესაც რბოლები, ხა ლაიქები და კომენტარები თქვენზე არის იცოდეთ. მოკლედ, კარგად იყავით და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ჩაო. ჩაო. ნახვამდის.